საგამშვიდობის მეგობრებო, ისევ ეთერშია გადაცემა მარილი გემოვნებით და ჩვენი სტუმარი არის დღეს მომღერალი ნუცა ტოპურია. როგორ ძამით? ჩვენივე, თავად? მადლობა, მშვენივრად. მიხარია რომ შენ სამზარეულოში აღმოჩნდი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ჯერ შეძე მომღერალი. აი, არაფერი არ არის. მე ჩემზე მოგიწევს. ჩემზე არაფერი არ არის, მაგას შევთან. და მე ვარ უბრალოდ მზარეული. მე ვარ უბრალოდ მომღერალი. ჩვენიერი. ერთი უბრალოდ მზარეული, ერთი უბრალოდ მომღერალი, დღეს გაგიკეთებენ ქართულ სალათს. ქართულ სალათს? იცი რა არის ქართული სალათი? როგორ არის? კლასიკურ ქართულ სალათს თუ რაღაც იქნება იქ განსხვავებული და განსაკუთრებული? ჩვენთან ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ორივე გქონდეს. კლასიკურიც იყოს, თან საინტერესოც იყოს, თან მარტივიც იყოს, თან გემრიელიც. შვენიერი. მეც აქტიურად უნდა მივიღო მონაწილეობა ოღონდ. ჭადთან როგორ ბრძანდებით? სხვათა შორის მე ბავშვობიდან, ძალიან პატარობიდან ვაკეთებდი ყველაფერს და მეთანხმებიან ჩემი მშობლებიც, ჩემი ოჯახიც. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ჭადთანაც არაჩვეულებრივი დამოკიდებულება მაქვს, იმიტომ რომ ჭადი და ყველი არის ჩემი საყვარელი, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი დუო. ძალიან კარგი, დუეტი. კარგი, ძალიან კარგი. მოდი ჯერ გავიაროთ ინგრედიენტები რა გვაქვს. ნუ სტანდარტულად გვაქვს პომიდორი. ოღონდ არასტანდარტულად გვაქვს ბერნაირი პომიდორი. გვაქვს ორნაირი კიტრი, წითელი ხახვი, მწვანე ხახვი, წიწაკა. წარია? მე მეგრელი ვარ და წარე მიყვარს. ამას როგორ სინჯავო ჯერ? არა ცხარე. წიწაკა არის ცხარე აქ ძირში, ქართული ძირითადად აქეთ. მარილი გვაქვს, ძმარი, ზეთი, დაღერილი წიწაკა, გუდის ყველი, სახამებელი და ჭადის ფქვილი. ოღონდ ცოტა ევროპული სიმინდის ფქვილი. ფერზეც ეტყობა. კი, ცოტა მოყვითალო არის, ლამაზ ფერს მიცემს ჭადებს. პირველი მოვზილოთ ჭადი, ჩავყაროთ ფქვილი. მთლიანად, ხო? ალბათ. ჩვენ არაფერს არ მწონით. დავუმატოთ წყალი. მოდი შემასწავლებ ეს. არა, მე იცი რა, მე მაქსიმუმ გასწავლო სიმღერა. ეს შემდამასწა. მარილი უხდება ხო? და მე მაქვს ნახე. იპოვა ნახე. მე ვასხობთ თან მოვზილოთ. ესეთი ფერის ჭადს პირველად ზევ. სადაც პოლენტასებრი ფქვილი. პოლენტა. აღნიშნე როგორ ზევ. საოცრად. ესეთი მოზრდილი წყალთან. იცი რა მაინტერესებს? თვალით არის. აი როგორ უნდა მივხვდე რომ სწორი ის არის. კონსისტენცია. სხვათა შორის ჩემი და ქალი მარიამ შენგელია ყოველთვის დამცინის ამ სიტყვაზე და არა ძალიან კარგი სიტყვა. კონსისტენცია. Yes, არ უნდა იყოს ძალიან სველი. აჰა და არ დამშრალი. სათამაშო რბილი პლასტელინი უნდა. შვენიერი. შვენიერი. შეგვიძლია გამოვაწყოთ გუმალში, ჩვეულებრივად არ შეგვიძლია შევწვათ, მან დღეს შევწვათ. მე თან შემწვარი მიყვარს. შვენიერი. ზეთში შემწვარი ჭადი. რა ფორმის ჭადებს ვაკეთებთ? ამ რეცეპტისთვის არავითარი ფორმა არ გვჭირდება. აჰა. საერთოდ. ანუ შეგვიძლია რაც გვინდა გავაკეთოთ, ცოტა ზეთი დავასხათ. ეგრევე ღირინს ვიწყებ სამზარეულოში. ჩემ ბაღში როგორ განა? რა მიტყავილებს დარაჯო. პირველად შენ გამიღიმე. და მე შენ მოყაყაჩო. ყაყაჩო მაქსენი ბაღი. გიჟრიცამ სამყაყაჩო. ბრავო. მე ყოველდღე ვიღიმე. როცა ყვავილებს დარაჯო. შენ დღეიდან უნდა დაიწყო ღირინი. დღეიდან ვიღინე. ფორმა არ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ზოგს უყვარს ცოტა სქელი, ზოგს არის სქელის ფორმა. ამ კონკრეტულ რეცეპტში გვექნება დატეხილი მჭადები შიგნით სალათშივე. და მინდა რომ ცოტა მშრალი იყოს და საკმაოდ თხელი გავაკეთოთ, რომ კარგად შეიწოს და კარგად დაიბრატოს გარედან. შიგნიდან ჩავაწვინოთ ჩვენ კაფაში და შევწვავთ. ანუ ეს საკმარისი იქნება ერთ სალათისთვის. ეს შეგიძლიათ შეინახოთ. ესე იგი ერთი ჭადი ყოფნის. ერთი ხო, გააჩნია რამდენი საათს აკეთებ. ჩვენ ერთი. კაი, რა გვინდა ახლა ჩვენ უნდა დავჭრათ ლამაზად ჩვენი ინგრედიენტები სალათში, რა თქმა უნდა. მე მომწონს ესეთი რაღაცის გაკეთება, მაგალითად რა. იც მოვაჭრეთ თავის ყველაფერი. და როცა ვთლი კიტრს, რა ცოტა კანს ვტოვებ. ცოტა კანს ვიყებ, რა.
ორნაირ კიდეს თუ ავიღებთ, ორნაირი. ისე მინდა და ესე შეფები როგორც ჭრიან, ისე დამეჭრა და ეგ მოდის პრაქტიკასთან ერთად შემიძლია გასწავლო როგორ კეთდება ეს ამბავი. იცი რა არის, ზოგს მაგალითად მოწონს კიტრის გული, ზოგს არ მოწონს, რადგანაც იღებენ, მე პირადად მიყვარს, მაგრამ ესეც შეგვიძლია ორნაირად დავჭრა და ეს მოვაჭრათ. ეს აქაც ეს მოვაჭრათ. ეს მოვაჭრათ. ამოვიღოთ საერთოდ მთელი გული დავუშვათ ამ კიტრიდან. თან მე არ მიყვარს კიტრის გული. მართლა? ხო და ამ კიტში შეგვიძლია დავწეროთ. დავჭრათ პირდაპირ შუას და თან გვექნება სხვა ფორმები ამ კიტრის. ესენი დაჭერი, ჩვეულებრივად რგოლებად. ესე? ხო, ნახევარგული. მაინც არ მასწავლა როგორ მიაწერეს. კაი, მე რა ვისწავლე. მოდი გაჩვენი. უყურე, პირველ რიგში, შენ ცაცი ახლა. სამწუხაროდ. მაგრამ პრინციპი არის ესეთი. ესე მიყავია და ამ თითით აკონტროლებ დანას. აჰა. და შემდეგ ისე და მიყავი და ჩქარი ჩერდება. თელი პრინციპი ცადა? ძალიან მინდა რომ ამ თითით წავიდე სახლში, მაგრამ მაინც ეცად. დელიკატი. არა. ძალიან ჩქარა მიდიხარ, თითს ძალიან ჩქარა. ანუ პრინციპი არის რომ მოდი აი ესე დავჭრი ხო და მე რა ვივარჯიშებ, აღარ მინდა იმის სწავლა. დროსთან ერთად ყველაფერს იცნობ. მაგრამ მე მგონია რომ ეხლა მე რო გითხრა, იცი აი ვიბრატო მასწავლე. არა. მაგას გასწავლე, ნახე როგორ შეფურად უყრი. როგორ კეთდება ვიბრატო, რა უცებ. ვიბრატო არის, აი ნახე რა არის. ვიცი რა არის, უბრალოდ როგორ კეთდება. ცი რა პრაქტიკა უნდა მაგას. ვიწყებ ჩალებენ. ეხმოდა ავიბრაციო. როგორც მე დავჭერი კიტრი, მეგობრებო, ზუსტად ისე წაიმღერა. ამასობაში პამიდორი. პამიდორი გვაქვს, რაც უფრო ფერადია. Yes, რაც უფრო ფერადია და ბევრნაირი არის, მით უფრო საინტერესო სალათი გამოგვიყვება. გუდისყველი რაში უნდა გამოიწეროთ? გიყვარს გუდისყველი? ძალიან. სალათი გიყვარს? კი. გუდისყველი და სალათი გიყვარს? ძალიან. ეგ არის. ქართულ სალატს არ აქვს კონკრეტული რეცეპტი, ჩემი აზრით. კიტრი, პამიდორი არსებობს ყველა კულტურაში, ყველა ჭამს რაღაც ამა თუ იმ ფორმით. ყოველთვის შეგიძლიათ გააკეთოთ რაღაცა ახალი. იყენებენ ხშირად რეჰანს, სოხრახურს, ქინძს, ყველანაირ მწვანილს, ამ თქვენზე არის ეს არჩევანი, მე ესეთი ვერსია მომწონს. სადაც უხდება ხახვი, წითელი გონი. შეგვიძლია ესე დაჭრა, შეგვიძლია დავჭრათ აქედან დავჭრათ. სალათებს ძირითადად ესე უხდება, ხოლმე დაჭრა. ამასაც რო წესია ხავს რო. დღეს ჩვენი შეფი ყველაფერს აკეთებს ისე როგორც მე მიყვარს. ცდილობ. კითხვებსაც აქვს. მიყვარს მე. მიერი მიყვარს, არ მიყვარს. რატომ? იმიტომ რომ ბევრი მოსდის ვიღაცებს ნიორი. ხო, ეგეც არის. მაგრამ აი ეს ძაფრინიურის გემოც არ მიყვარს. თუ შენ არ გიყვარს ნიორი, მოდი მაშინ ნიორი გავუკეთოთ დრესინგს. გინდა ეგრე ვქნათ? და ვერც გაიგებ. რა ხდება? ხო, შეგვიძლია მაშინ დრესინგში გავუკეთოთ, შეგვიძლია დავამატოთ ნიორი აქვე. ცოტა ძმარი. ეგ ცოტა ძმარია? ცოტა ძმარი. კახური ზეთი. და ცოტა მწვანილი. იცი ოხრახუშის და კინძის გარჩევა? რა თქმა უნდა. იცი, დაუჯეროთ. არ დავტესტოთ ეს ყველაფერი, საკუთარ თავზე. მარილი. ცოტა დაგებული. ცოტა მჟავი კიტრი. და მე აუცილებელია რომ გავსინჯოთ ეს რაღაც. ყოველთვის გასინჯე რასაკეთებ რა, მარილი, შაქარი, რამე თუ აქვია. შენ მითხარ. შენ სინჯობ ყველაფერს. აუ კახური ზეთი რა კენდია. ძალიან კარგია. მარილი რამე აკლია? არა. ამას რო გავაკეთებ, შეგვიძლია ცალკე გადავიდოდეთ, ცოტა ხანი შევინახოთ. დრესინგი არის უცხოური სიტყვა და ნიშნავს ყველაფერს, რასაც უკეთებენ სალატს ძირითადად. თუ დრეს არის რომ ჩააცვა. სალატსაც.
და ვაცმევთ სალათს, რაღაცა соуს. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტია ხოლმე ეს დრესინგი, იმიტომ რომ კი, ერთ-ერთი ჩვენ მაზა ვახონა, მე ზეთი დაასხი, ის დაასხი. სალათი ყოველთვის რაღაცა აკლია რა. ყოველთვის ვაკვირდები ხოლმე შეფები რამდენად ის ინარჩუნებენ სისუფთავეს და ჩვენ შეფს დღეს როგორც ვაკვირდები, ესე იგი მომენტალურად ასუფთავებს თავის სამუშაო სივრცეს. ხო, ნუ ძალიან ჩქარა, როცა გამოცდება მუშაობაში, ძალიან ჩქარა, იმძულდება ის ვისაც არ მუშაობ, მე უბრალოდ ვერ მუშაობ. კარგი, გავაკეთეთ ჩვენი соуსი, დრესინგი, გამოწყობ ჭადი, ჭადით შეგვიძლია. დავამატოთ შენი. ცოტა ჭადი დავიტოვოთ სერვირებისთვის. ეხლა კიდე ერთი რაღაცა პატარა ინგრედიენტი დავამატოთ ამაში. ეს არის სახამებელი. სახამებელში შეიძლება ზეთში შეწვა რაღაცები, ისე ცოტა ხრაშუნავებით და გემრიელი. ავიღოთ მწვანე ხახვი, დავჭერთ ბოლებად. მარტო ეს თეთრები. მარტო თეთრები. მარტო თეთრები. ასევე ავიღოთ ნიორი. ამჯერად ნიორი გავარჩიოთ ცოტა სხვანაირად, იმიტომ რომ გვინდა მთლიანი იყოს და ლამაზი ფორმა ქონდეს. სანამ ზეთი დავიღოთ, გავაცხებოთ. იგივე პრინციპით შეიძლება მაგალითად შეწვათ ჯონჯოლი, შეიძლება შეწვათ მჟავე კიტრიც. ჯონჯოლი და მჟავე კიტრის შეწვა. აი მოდი. ამასაც გაჩვენ. გონია რომ მე პროფესიას ვიცვლი. ისე მომეწონა დღეს სამზარეულოში ტრიალი, არ ტრიალებ, არ მატრიალებს. ავიღოთ ჩვენი ინგრედიენტები, რაც დავჭერით, ჩავაგდოთ, აქ დავაყაროთ ცოტა სახამებელი. კარგად გადავუვლოთ. და ეგ უნდა ჩაყარო ახლა. უნდა ჩავყაროთ ზეთში. შევჭ. ვაუ. ზეთი როცა გაცხელდება, ფრთხილად ჩავდოთ ზეთში. სხვა შორის მჟავე კიტრის შეწვა არის ძალიან ამერიკული. მართლა, მე პირველად გავიგე მჟავე კიტრის ზეთში შეწვა სახამებლით. თავარი არ დაწვა ნიორი, რაღაც გამოვიდა. ნიორი როცა ოქროსფერი გახდება, შეიძლება დაიწყო ამის ამოღება. და ეხლა სახამებელმა რა უქნა ამას? გარს აძლევს ხრაშუნას. უბრალოდ გარსი არის, თან ინარჩუნებს შიგნით სითხეს პროდუქტებში და სითხე გარეთ არ გამოდის ზეთში. არ ხმება. გუდის ყოილი რომელიც ქონდა საკითხი. ეს. დავტეხოთ. უნდა დავტეხოთ? ცოტა დიდი ესეთი, აი გადიოდება. ეს სხვა ნაწილს დავტეხო. კადრს მიღმოებო ლაპარაკი მეც რამე გამაკეთებია ხო? რთულია იმის დატეხვა, აი. ეხლა შენ მითხარ, ბევრი არ მომივიდეს. აუ, всё, გაფუძ, წავედი, დაგეგმეთ ეს გადაცემა, არა. აი, კიდე. კიდე ცოტაც. დაგვრჩა ფაქტიურად სერვირება. და იცი ამ ტერსებს, ამ დრესინგს როდის ვუშვებით? აი, ეს არის სერვირების ნაწილი. ესე იგი, პირველ რიგში დავუმატოთ დრესინგის სალათი. აურასუნია. კარგი, ეხლა გადავულიებ. ამ კოდით, ვე? ამ კონცეპტს. საკმარისი არის. მე თავიდან ვთქვი რომ მეთქი ეს მარტივ და ისეთ უბრალო რაღაცას აკეთებს და არა მეგობრებო. ამაზია. სალათის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია სილამანი. მოგწონს? ძალიან. ვიზუალურად მოგწონს. კარგი, ეხლა ამას კიდე რაც დაგვრჩა, ჭადი შეგვიძლია ზევიდან დავატეხოთ, ისე დავატეხოთ. სილამაზე გავაკეთეთ ეს. და ჩვენი დეკორი დავანაწილოთ. ასე გაქრაშუნა ნივრები, შავი კიტრები. მე ძალიან გემრიელად შევჭამდი. Yes. აი მეგობრებო. საათი გამოვიდა რა სიტყვა. ულამაზესია, პირველ რიგში. სურნელი აქვს საოცარი და აი გემო ნახოთ. ახლავე გეტყვით. კარგი. მოდი ესე. ეს არის სპეციალური სალათის ამოსხარები? ხო, უბრალოდ სახში რაღაცეები როცა გაქვს,
ეს ლამაზად გადმოვაგო ხოლმე სალათი. აი პირველ რიგში უნდა გავსინჯო აი ეს დასახამებული. დასახამებული. ჯავე კიტრი. აბანა. დაგემრიელია. ეს არის საუკეთესო ქართული სალათი ჩემი შესრულებით, თქვენ არ ვიცი რა. მაგრამ ჩემი შესრულებით. ჩვენი შესრულებით. ნახვამდის. არა განდევარი. რანამ ნუცა მიირთმევს სალათს, მე გეტყვით რომ დღევანდელი გადაცემა დასრულდა, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, გამოვწერეთ Instagram-ზე, Facebook-ზე და ასევე ვიყურეთ TV-ზე და შეგხვდებით მომავალ კვირას. და აუცილებლად სადეთ სახლში ამ სალათის გაკეთება. აუცილებლად. ნამდვილად. მადლობა, კარგად.